იქიდან ეგეთი კანონი დედაცმოთ ხა კაცო დაიქიდეთ აგაძლე ფლესემ კიდე კანონი ფლესემ კიდეა კანონი გამიშ გამატარეთ ვიღაც უნდა განვაცხადო რომ ხლები არ მიშობენ სადღაც გამატარეთ მიხმარეთ გეუბნები არ გინდა აგე გულოთი სხედა 84 წელი მარიყონა დაფესე ხალი ხო მე ვარ ეგ ადამიანი ჩვენ ვართ ეს ხალხი აი გამის ნარკოტიკს მოიხმარ რა თქვენი საქმე მაგაზე რა თქვენი საქმე მე მომიხმარე ნარკოტიკს რა თქვენი საქმე ჩემზე ზუსტად დაში რომელი ფასე ფესემ კიდე ეგ კანონი ნაკაზი ვერ დაწონა ხოცხიძილი მარიხვანა დაფესეს არც მაშინ არ გვაინტერესებდა თქვენი საქმე თუ ჩები დანაწყები რატო გიღებს იმიტომ რომ არაბულებრივად რობოტები ვიქცევი არა ადამიანები ვიქცევი მაგიტო გიღებთ რა სასირცხვილოდ იქთა როგორც ჩანს ადამიანებს აქვთ ინფორმაცია რომ ვიღაც ადამიანი მოიხმარს ნარკოტიკებს ისევე როგორც მოიხმარ მე ზურა ჯაფარიძე ან შენ ან ზოგადად გირჩის ძალიან ბევრი ადამიანი ეს კაცი რანერეთა შენზე დამნაშავე მართლა გუწევი დამნაშავე ინუცო 84 ცირი მოსაწერი გვაქვს დარგული აი აქ და ეხლა ზიზდება დოხუია გეუბნები თუ ეხლა ეწევით პლანს გეუბნები რა ახლა მიდით ოფისში ამოდით გაჩვენებთ დათესილი გვაქვს წამოდით იქა იქ ლაპარაკობთ ახლა დანძრეული მოსაწერი